Ahmelete operația Gazi sectorului. Sazgwartan upe mobilizebulia Israelis 35 batalion. Hamasi musulmanebis saqoltao mobilizebas itkhobs. Viktor Orbani isev sakartveloshia. Amjerat mtavrobastan da meoglestan ertat. Ra aris Ungrasis delegatsiis ordghiani vizitis mtavari mizani. Kandidatis statusis tkventvis ar motsema absoluturat egoisturi nabidji iqo. Rustavi oris ekskluziuri kadrebi Kutaisi Larnaka. Da, finanțebel, tanda vare bulebi. Ma choice, ara marto, că zerașul zalian, peur, patriot, cartul și omul. Petre, megobade, madame, ia nici nu gasa gebie, ha ciao, da, stai mi sad mil vodu, nego ega vege. David, că zerașul ma partia, cui proșiga moi zaha. Savala lo sa o rebeliaris, rodesat, mister Opșoris, brutane baze, esa damia nebi, e timeoris, nicolebit, carpian holme, mastan și sa hoedrat. Sadzaurebidan gatatsebuli 14 წლის გოგოს მკვლელი დაკავებულია. გოგონა ახბოს ასეირნებდა ამ დელოზე და ზუსტად მაგ დროს გაიტაცეს. Არ ვიცი რატომ არ შეატყობინე პოლიციას. Სადიმალებოდა 27 წლის მამაკაცი, რომაც მასთან იძულებით ქორწინებაში მყოფი არასრულწლოვანი ცეცხლსასროლი იარაღით მოკლა. Ალბათ მინდორში მოკლა, სად არ ვიცი. Ეთერშია კურიერი 9 საათზე. ნათია ლაზაშვილთან და დავით კაკულიასთან ერთად. Când ucrați curier 9 საათზე დღეს 10 ოქტომბერია გიყვებით დღის მთავარ თემებს და მოვლენებს საღამოშიდობისა. საღამოშიდობისა. Ვითარება ახლო აღმოსავლეთში უკიდურესად იძაბება. ცახალი ღაზის სექტორს ბომბავს ჰამასი აშკელონს. ისრაელმა ყოველ წუთ შეიძლება დაიწყოს სახმელეთო ოპერაცია, რომლისთვისაც საზღვართან უკვე მობილიზებული ყავს 35 ბატალიონი, ანუ 3500 სამხედრო. ჩახერგილია ღაზის სექტორიდან გასაქცევი ერთადერთი მიმართულება. თელავივი აცხადებს, რომ ეგვიპტის საზღვარზე იარაღის კონტრაბანდისთვის გათხრილი გვირაბი დაბომბა. შესაბამისად პალესტინელები ვეღარ გარბიან. ჰამასი არაბებს და მთელ მუსლიმანურ სამყაროს საყოველთაო მობილიზაციისგან მოუწოდებს. Ბოლო 24 საათში ისრაელმა ღაზაში 203 ზნე გაანადგურა, შედეგად ყოველ წუთს იზრდება მსხვერპლის რაოდენობა. პალესტინა აცხადებს, რომ 800 ადამიანი ამკვტარი, მათგან 100 ბავშვი. ისრაელის მხარეს კი მსხვერპლის რაოდენობა უკვე 1000 გასცდა. შაბათიდან დღემდე ღაზის სექტორიდან ისრაელის მიმართულებით უკვე 5000-მდე რაკეტა გაისროლეს. ცახალი საპასუხო დარტყმებზე კი ჰამასი მძევლების მოკვლით იმუქრება. ისრაელს ღაზის გარდა სხვა რისკებიც აქვს. ყოველ წუთს არის მეორე ფრონტის გახსნის საშიშროება. Israel ვრთავთ პირდაპირ ეთერში მიხეილ ხეცოიძე ომის დაწყების დღიდან სპეციალურად კურიერისთვის მუშაობს თელ ავივში. საღამოშვიდობისა მიხეილ, ვიცით რომ ჰამასმა დაიწყო აშკელონის დაბომბა, რა ვითარება აშკელონში და ასევე სხვა მიმართულებებზე? პერიოდულად ვრცელდება ინფორმაცია რომ საფრთხეა სირიასა და ისრაელს შორის მდებარე გოლანის მაღლობებიდან და ასევე არის თავდასხმის მოლოდინი ლიბანის ტერიტორიიდან. Deci, dacă განმავლობაში რამდენჯერმე, თუმცა ბოლო 3 საათის განმავლობაში ისრაელის ერთ-ერთი დიდი ქალაქი და ღაზის სექტორიდან 8 კილომეტრით დაშორებული ერთ-ერთი ყველაზე დიდი დასახლება აშკელონი მასშტაბური საჰაერო თავდასხმების ქვეშაა, განსაკუთრებით ბოლო 3 საათის განმავლობაში. Ამ წუთებშიც კი მიმდინარეობს საჰაერო თავდასხმები აშკელონის თავზე. მთელი დღის განმავლობაში ეს ფაქტი მოსალოდნელი იყო მოსახლეობისთვისაც, რადგან ჰამასი ოფიციალურად აშკელონის მოსახლეობას დაემუქრა, რომ თუ მოქალაქეები აშკელონს არ გაასუფთავებენ და არ დათლიან დღის 5 საათამდე, ის ამ ქალაქს გაანადგურებდა. როგორც ჩანს, ტერორისტული დაჯგუფების მიერ ეს მორიგი მცდელობა, რომ რაღაცნაირად მუქარის წერილი გამოუგზავნოს ოფიციალურ ისრაელს, რადგან ისრაელის ჯარები მობილიზებულია საზღვართან და ისინი ელოდებიან წუთი-წუთ სამხედრო ოპერაციის დაწყებას. Am ფაქტის პარალელურად ბოლო წუთებში ყველაზე ცხელი წერტილად ისრაელში ცხელი წერტილი გაჩნდა, ეს არის ჩრდილოეთის საზღვართან, ლიბანის საზღვართან, სადაც სულ რამდენიმე წუთის წინ ტერორისტული დაჯგუფება ჰეზბოლას მიერ უკვე ისრაელის მისამართით გამოსულილი იქნა 14 საჰაერო რაკეტა, რომლიდანაც 4-ის გაულუბელყოფა შემოახერხა თავდაცვითი საბრძოლების ძალებმა, დანარჩენი კი ჩამოვარდა დაუსახლებელ პუნქტზე. ამას მოყვა ისრაელისგან საპასუხო თავდასხმები და სულ რამდენიმე ჭიშის წინ პირველად ისრაელის თავდაცვის მინისტრმა ოფიციალურად განაცხადა, რომ ისრაელი იწყებს სამხედრო სპეცოპერაციას უკვე ლიბანში. ტერორისტული დაჯგუფება ჰეზბოლას წინააღმდეგ. Михаил, შენ ეხლა თქვი, რომ ისრაელმა ოფიციალურად უკვე დაიწყო სახმელეთო ოპერაცია. Რა სირთულეები ახლავს ამ ოპერაციას და მათ შორის ჯარის შესვლას ღაზის სექტორში, რომელიც უკვე ორი დღეა ფაქტიურად არის ისრაელის თავდაცვის ძალების ალყაში?
deh samkhedro sakhmeleto spetsoperatsia ar daqebula am tsutis monatsemebe tumtsa aris mtsdeloba gasasub gazga aris mtsdeloba imistvis rom qolaperi momzadtes amis dasatsqeba dghis ganmalobashi sistematurad ibombeboda israeli sakhalis mier terroristul dajgupebebis Hamas-ის მნიშვნელოვანი სტრატეგიული ობიექტები ღაზას სექტორში. Თეთრ დღეს განმავლობაში მოსახლეობას ჰქონდა მოლოდინი, რომ ისრაელი დაიწყებდა სპეციალურ სამხედრო ოპერაციას, თუმცა ამ დრომდე ეს არ დაწყებულა და მიზეზი შეიძლება იყოს რამდენიმე, მათ შორის ის, რომ ამ დრომდე ღაზას სექტორში რჩებიან ისრაელიდან გატაცებული დატყვევებული მოქალაქეები და შესაძლოა, რომ ისრაელის მხარე ცდილობდეს ამ მოქალაქეების, საკუთარი მოქალაქეების უსაფრთხო გზით გამოყვანას, თუმცა ეს დაახლოებით 7 საათზე ისრაელის სამხედრო უწყებიდან პრესტუკერმა განაცხადა, რომ ისრაელი არავითარ მოლაპარაკებას არ აქვს ტერორისტულ დაჯგუფებასთან და რომ ისრაელს არ აქვს არავითარი დასტურებელი ინფორმაცია რომ იმადგილებზე, რომელსაც სახალი ბომბავს იმყოფებიან ისრაელის მოქალაქეები. ეს ერთგვარად იყო იმის მინიშნება, რომ დაახლოებით რამდენიმე საათში გარდაუვალია სამხედრო ოპერაციის დაწყება ქვეყნის სამხრეთ ნაწილში. ხოლო მთელი დღის განმავლობაში სახალის მიერ ღაზა სექტორზე იერიშის მიტანა თავდაცვის სამინისტრომ განმარტა, რომ ეს არის ერთგვარი გასუფთავების პროცესი, რადგან მოგვეხსენებათ ღაზა სექტორში უამრავი გვირაბია, სადაც ამ დრომდე თავს კვლავ აფარებენ ტერორისტები. დიდი მადლობა მიხეილ. იმედი არკინის გუნფადი დღესაც დაიცავს ისრაელს ჰამასის რაკეტებისგან. ომიდან პირდაპირ ხაზზე ჩვენთან ერთად იყო მიხეილ ხეცოიძე. მაშასე ღაზაში ისრაელის დარტყმების საპასუხოდ ჰამასი რაკეტებით ბომბავს აშკელონს. მოსახლეობა ამ დრომდე თავშესაფარში რჩება. ცოტა ხნის წინ ასევე ცნობილი გახდა, რომ ისრაელის სამხრეთით ღაზის სექტორის საზღვართან ნაპოვნია 40 ბავშვის ცხედარი, მათ ნაწილს თავი აქვს მოჭრილი. ახალი ომი ახლო აღმოსავლეთში ერთ-ერთი ყველაზე სასტიკი ხდება. 2023 წლის უპრეცედენტო თავდასხმა ისრაელზე და ისრაელის შურისძიება თაობებს კიდევ დიდი ხანი არ დაავიწყდებათ. თუმცა მანამდე წინ არის ომის ურთულესი ფაზა, რომლის შედეგის პროგნოზი ება არავის შეუძლია. მუქარები ისმის ყველა მხრიდან. არაბების საყოველთაო მობილიზების გარდა ჰამასმა იორდანეს დასავლეთ სანაპიროზე მცხოვრებ პალესტინელებს ისრაელის ჯართან დაპირისპირებაში შესვლა მოსთხოვა. ერაყის პროირანული შეარაღებული ფორმირების ლიდერი კი აცხადებს, რომ კონფლიქტში ვაშინგტონის ჩარევის შემთხვევაში ამერიკულ ობიექტებს დაარტყავს. ირანის სულიერი ლიდერი აიათოლა ალი ხამეინი კი ამბობს, რომ ხელზე ემთხოვა ყველას, ვინც სიონისტურ რეჟიმზე თავდასხმა დაგეგმა. ცოტა ხნის წინ დადასტურდა, რომ ღაზაში ჰამასის კიდევ ორი ლიდერი მოკლეს. დავით ნიკურაძე გვერდება ბოლო ცნობები. დავით, ვინ იყვნენ და რა გავლენა ჰქონდათ ჰამასის პოლიტიკურ ფრთაში იმ ორ ფიგურას, რომლებიც ისრაელის ავიადარტყმებს შეეწირნენ? ისრაელის შეიარაღებულმა ძალებმა საპასუხო საჰაერო თავდასხმის დროს ღაზაში ჰამასის მნიშვნელოვანი და გავლენიანი ფიგურები მოკლეს. ზაქარია აბუ მუამარი და ჯავად აბუ შამალი ჰამასის პოლიტიკური ჯგუფის წევრები იყვნენ. შამალი პარალელურად ჰამასის ეკონომიკის მინისტრი იყო და როგორც ისრაელი ირწმუნება, ტერორიზმს ღაზის სექტორის ფარგლებს გარეთაც ასპონსორებდა. ის ასევე ხელმძღვანელობდა ოპერაციებს ისრაელის მოქალაქეების წინააღმდეგ. მუამარი კი ჰამასის საერთაშორისო კავშირებს უძღვებოდა. შაბათის შემდეგ ღაზაში 830 ადამიანია დაღუპული. ისრაელის მხარეს კი მსხვერპლმა 1000 გადააჭარბა. ერაყის და იემენის ლიდერები დღეს დაემუქრნენ ვაშინგტონს, რომ უპასუხებენ ინტერვენციის შემთხვევაში. ასე გამოიყურება ღაზის სექტორი ომის დაწყებიდან მეოთხე დღეს. ისრაელის საპასუხო საჰაერო შეტევის შემდეგ 200-მდე სამიზნე და სტრატეგიული შენობები განადგურებულია. პროზექტურები კი ცხედრებით ცავსე. მათ შორის არის ქალაქი ჰან-იუნისი, სადაც პროზექტურაში ადგილის არ ქონის გამო მიცვალებულების ნაწილი იატაკზე აქვს დალაგებული. სარაკეტო იერიშებს პალესტინის ჯანდაცვის სამინისტროს მონაცემებით 750 ადამიანი ემსხვერპლა. მათ შორის არიან ბავშვებიც. 1000-ზე მეტი სიცოცხლე შეიწირა შაბათის შემდეგ ჰამასის თავდასხმებმა ისრაელში. თქვენი თვალით ხედავთ, ოჯახები, დედები, მამები, შვილები საკუთარ საწოლებში ჩახოცეს, კლავდნენ სასადილო ოთახში, თავშესაფარში. ცხედრებს აგროვებენ ორგანიზაცია ზაქას მოხალისეები ისრაელის ტერიტორიაზეც. ღაზის სექტორის საზღვართან ბეერის ქიბუციდან 100-მდე ცხედარი გამოიტანეს. ეს ქიბუცის მოსახლეობის თითქმის 10%-ია. ბეერი კიდევ 14 საზღვრისპირა დასახლებასთან ერთად ჰამასელი ტერორისტების მხრიდან ყველაზე მეტად დაზარალდა. პალესტინელი მებრძოლების და მსხვერპლის მოსაძებნად იქ ისრაელის არმიის ჯარისკაცებიც მივიდნენ. დაუჯერებელი იყო რაც ვნახეთ, რაც გაუკეთეს ოჯახებს, ბავშვებს. 33 წელი აქ მუშაობ და არასდროს ცხოვრებაში მსგავსი არ მინახავს.
Hamasi Ashkelonze saraketo shetebit daimukra da 5 saatamde mistsava da mosakhleobas khalaki datovon. Hamasis uprecedento tavdoskhmis shemdeg emotsias da sibrozes vermalaven mokhalakheebi Tel Avivshi. Israelis qvelaze mchidrot dasakhlebul khalakshi dghis ganmalobashi umetesat simshvide iqo, tumtsa sirenebis khma mteli kveqnis mashtabit dro da dro ismoda. And we're going to finish. Mat daiqres da chven unda daavamtavrot. Isini arabebi ki ara mxetsebi arian. Qurani matas tsavlis ar dakhotson bavshebi da kalebi, tumtsa saatsina aqvdego saketeben. Ძალიან დიდი ბრაზია ჰამასზე, თუმცა ჩვენ ვიცით რას წარმოადგენს ჰამასი. არ მგონია მთავრობა ყველაფერს აკეთებდეს რაც საჭიროა. ისრაელის მოქალაქეების აზრით ერთადერთი გამოსავალია ჰამასი მთლიანად განადგურდეს. Სამხრეთ ლიბანში დღესდილიდან თითქმის ცარიელია ქუჩები, დახურულია სკოლები და მაღაზიების უმრავლესობა. საზღვრის ამ რაიონში ისრაელმა ირანის მიერ მხარდაჭერილი ჰეზბოლას ტერორისტებზე საპასუხო იერიში მიიტანა და რამდენიმე მებრძოლი მოკლა. Ebrauli საზოგადოების დაცვის გაძლიერებაზე ილაპარაკა დღეს იტალიის პრემიერ-მინისტრმა. ჯორჯა მელონი რომის სინაგოგაში მივიდა და ებრაულ საზოგადოებას თანადგომა გამოუცხადა. Unda gavadzlierot chvens territoriebze ebraelta datsva radgan imdena shaulis mibadzvis riski rats Hamasis ganunakhet sheizleba chvens mogtsdes. Israeleli rezervistebis rigebi kidav izrdeba. Mokhalakheebi Evropis svadasva kveqnidan miemgzavrebian Israelshi, rata Hamasis sinaagdeg mebrzolta rigeb sheuertnen. Aranairi gatsveva ar mimighia armiidan, tumtsa chema megobrebma miighes gzavnilebi WhatsAppit da mobilizebulebi arian. Chven mat unda sheuertdet. Israelis ganzxadebit mis sazghrobze Gazastan kontroli srula daghdgenilia da mimdinareobs im territoriebis danaghmo. Sadats Hamasis terroristebma sazgvari gaarghvies. Საქართველოში კი ვიქტორ ორბანი ჩამოვიდა ამჯერად მეუღლით და მთელი მთავრობით. უნგრეთის პრემიერმა თავისი ვიზიტი 5 დღის წინ გრანადაში დაანონსა, სადაც უსამართლო უწოდა საქართველოსთვის ევროკავშირის კანდიდატი ქვეყნის მინიჭების პროცესის გაჭიანურებას. საქართველოს ევროინტეგრაცია მთავარი, მაგრამ ერთადერთი საკითხი არ იქნება. უნგრეთი დაინტერესებულია შავი ზღვის წყალქვეშა ელექტროგადამცემი კაბელით, რომელიც საქართველოდან უნგრეთს რუმინეთის გავლით დაუკავშირდება. Oficialuri შეხვედრები ხვალიცხება ვიზიტის ფარგლებში დაგეგმილია ვიქტორ ორბანისა და ირაკლი ღარიბაშვილის პირისპირ შეხვედრა ასევე შედგება საქართველო-უნგრეთის მთავრობათა შორის კომისიის სხდომა, რომლის შემდეგაც ქვეყნებს შორის თანამშრომლობის ხუთ მემორანდუმზე ხელმოწერის ცერემონია გაიმართება. Საქართველოსა და უნგრეთის პრემიერ-მინისტრები ხვალვე მედიისთვის ერთობლივ განცხადებებსაც გააკეთებენ. ვიზიტი ორდღიანია, უფრო ვრცლად ვიქტორ ორბანის ვიზიტზე ლელა ჯავახიშვილი ისაუბრებს. Შვედობა უსაფრთხოება ენერგეტიკა ვიზიტის განმავლობაში ძირითადი ყურადღება სწორედ ამ საკითხებს დაეთმობა. Ამის შესახებ თავად უნგრეთის პრემიერმა თბილისში ჩამოსვლის შემდეგ სოციალურ ქსელში დაწერა. იგეგმება რამდენიმე მემორანდუმის გაფორმება. Მანამდე კი გაიმართება საქართველო-უნგრეთის მთავრობათა შორის კომისიის სხდომა. დღეს მედიისთვის რაიმე ოფიციალური განცხადებები ამ ვიზიტთან დაკავშირებით არ გაკეთებულა. ირაკლი ღარიბაშვილი საკუთარ უნგრელ კოლეგას უკვე ხვალში ხვდება პირისპირ და ამის შემდეგ მოვისმენთ მათ ერთობლივ განცხადებებს. Ოფიციალური დახვედრა კი უკვე შედგა თბილისის საერთაშორისო აეროპორტში. უნგრეთის პრემიერ, საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი, ასევე საქართველოსა და უნგრეთის ელჩები დახვდნენ. ვიქტორ ორბანი საქართველოში ჩამოვიდა მეუღლესთან ერთად, თბილისს ეწვია უნგრეთის ოფიციალური დელეგაციაც. ვიქტორ ორბანმა ამ ვიზიტის შესახებ განაცხადა რამდენიმე დღის წინ გრანადაში, სადაც იმართებოდა ევროპული სამიტი. ირაკლი ღარიბაშვილი ვიქტორ ორბანს ესპანეთში შეხვდა, მას შეხვედრები ჰქონდა ასევე სხვა ევროპელ ლიდერებთან. Თანაც ამ ღონისძიების მთავარი საკითხი კი იყო ევროკავშირის გაფართოება. Მაშინ საკმაოდ მკაფიო მხარდაჭერა გამოუცხადა ამ ღონისძიებაზე საქართველოს ვიქტორ ორბანმა და მან უწოდა ევროკავშირისგან ერთხელ უკვე ნათქვა მოარს საქართველოსთვის უსამართლო. Მე თქვენი ქვეყნის წევრობის ყველაზე ერთგული მხარდამჭერი ვარ. Აბსოლუტურად უსამართლობაა, რომ არ კვირდებიან კანდიდატის სტატუსს მალე, რადგან დიდი საქმე გაქვთ გაკეთებული და ძალიან გჭირდებით. კანდიდატის სტატუსის თქვენთვის არ მოცემა აბსოლუტურად ეგოისტური ნაბიჯი იყო. მოგეხსენებათ, ლიდერები ეგოისტები არიან. მათ არის სურვეს, რომ შეეშვით და ფინანსურად მიიღოთ ის წყაროები, რაც გჭირდებათ. ისინი ამას უწოდებენ დაღლილობას, გაფართოების დაღლილობას, რაც სრულიად უსამართლოა თქვენი ქვეყნის მიმართ. ამიტომ რაც გვაქვს, უნდა გაგიზიაროთ, რადგან ნებისმიერ შემთხვევაში გჭირდებით. Თქვენ სტრატეგიული პოზიცია გაქვთ, მე თქვენი დიდი მხარდამჭერი ვარ. მომავალ კვირას თქვენს ქვეყანაში ვიქნები. ჩვენ გვაქვს საერთო სამთავრობოს ხდომა თბილისში, ამიტომ უნგრეთის მთავრობიდან იქნება აბსოლუტურად ყველა მინისტრი ჩემთან ერთად.
Victor Orbani Tbilisi პირველად არ იმყოფება ის საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანების დიდი მხარდამჭერია და ის ამის შესახებ ყოველთვის ღიად საუბრობს და ყოველთვის ღიად უსვამს ამას. ხას მსგავსი მხარდამჭერი განცხადება მან გააკეთა საქართველოსთან დაკავშირებით ზუსტად ერთი წლის წინ ამ შემთხვევაში ირაკლი ღარიბაშვილი იმყოფებოდა ოფიციალური ვიზიტით უნგრეთში, სადაც ასევე ხელი მოეწერა სტრატეგიული პარტნიორობის შესახებ დეკლარაციას. Ungrecii ar se bovi zalian zlieri, pozitivuri gznobe საქართველოს მიმართ, შეიძლება ითქვას მიგერძოებაც. Ეს იმას ნიშნავს, რომ შესანიშნავი საწყისი პლატფორმა გვაქვს მოლაპარაკებებისთვის. Ქვეყნები არიან გეოგრაფიულად დაშორებულნი. საქართველო კავკასიის რეგიონშია, ჩვენ აქ ვართ. Შეიძლება ითქვას, რომ სხვაობები ბევრია, მაგრამ მსგავსებაც ბევრია და ჩვენთვის არ არის რთული იმ ძირითადი საკვანძო ხაზის გაგება, რომელიც საქართველოსა და ქართველ ერს გააჩნია. Ჩვენ ყველამ ვიცით, რომ ძალიან ცუდი გადაწყვეტილება იქნა გამოცხადებული ბრიუსელში. Ეს გადაწყვეტილება დისკრიმინაციული იყო, ვიტყოდი, როდესაც კანდიდატის სტატუსი მიენიჭა მოლდოვას და უკრაინას და არა საქართველოს. Ეს ვერ იქნება გამართლებული ვერც მორალურად და ეს არის საზიანო გადაწყვეტილება. Ჩვენი სტუმარი და მისი ქვეყანა იმსახურებს კანდიდატის სტატუსს, იმიტომ რომ ძალიან ბევრს მუშაობს ბოლო წლებია. Ეს გადაწყვეტილება საქართველოს მიმართ უპატივცემულობა იყო, ქართული ერის, ქართული სახელმწიფოს მიმართ. Რაც გავაკეთებთ, ჩვენ გავაგრძელებთ მხარდაჭერას საქართველოს მიმართ, რომ რაც შეიძლება მალე მიიღოს მან კანდიდატის სტატუსი, ევროკავშირში გაწევრიანდეს და ამას მოახერხებს ექსპერტული დახმარებით. Საქართველოსა და უნგრეთის პრემიერ-მინისტრები ბოლო პერიოდში ერთმანეთს შეხვდნენ რუმინეთში, სადაც ხელი მოეწერა ისტორიულ მემორანდუმს შავი ზღვის წყალქვეშა ელექტროკაბელთან დაკავშირებით და ამ ვიზიტის ფარგლებში სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობების განვითარების გარდა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თემა იქნება სწორედ მწვანე ენერგეტიკული დერეფანი, რაც გულისხმობს ქვეყნების ოთხ მხრივ შეთანხმებას იმისთვის, რომ რუმინეთს მიეწოდოს აზერბაიჯანის მწვანე ენერგია. Madlobal Lela Javakhishvili saobrovda Viktor Orbanis vizitze premier-ministrebis gamtskhadebebi uqve khval gaketdeba. Iapiani aviare isit milioner martvelta natsionaluri mozdraobis partiuli elita David Kezerashvili Kvipros-shi daibara Levan Khabeishvili, Petre Tsiskareishvili, David Kirkitadze da Georgi Botkoveli. Mati gamgzavrobis kadrebi Kutaisis aeroportshi kurierma ekskluzivurad gadaigo. Partiis tavshdomari adasturebs rom Kvipros-shi dzebnil Kezerashviltan shesakhvedra tsavidnen, tumtsa eksministris garda partiis menedjmenti didi albatobit sakartvelodan gakceul sva qopil maghalchnosebsas chekhvdeba. Kutaisi Larnaka partiis damfinansebelma da de facto martvelma natsionaluri mozdraobis de jure khemzvanoloba sruli shemadgelobit gamoizakha. Kezerashvili Londonidan Kvipros-e mas shemdeg gadabargda, rats BBC mas Mr. Offshore-i daarkva da evropeli pensionerebis zartsvashi amkhila. Aravnitsis ra davalebebs miigebs Khabeishvilis ftaqopili tavdatsvis ministrisgan. Kurieris kitkhvaze qvela zogadi frazebit chemoiphargla. Shoda Palavandishvili isaobrebs ra sheizleba khondes gasarchevi Kezerashvilis tavis partiastan. Კონკრეტულად რის გამო დაიბარა პარტიის მთავარმა დამფინანსებელმა ნაციონალური მოძრაობის ახლად არჩეული მენეჯმენტი, ამაზე საუბარი არ სურთ კვიპროსზე გამგზავრებულ პოლიტიკოსებს, თუმცა როგორც ჩვენთვის ცნობილია, არ არის გამორიცხული, რომ ერთ-ერთი საუბრის თემა შესაძლებელია იყოს ლევან ხაბეიშვილის მხრიდან თანამდებობის დატოვება და ვრცელდება ინფორმაცია იმის შესახებაც, რომ ნაციონალურ მოძრაობაში შესაძლოა ძალიან მალე ხაბეიშვილის კუთვნილი ადგილი Nika Guaramian daikaus. Naționalurii mozdraobis tamjdomare da politsapchos khelmzvanoeloba Kvipros-shi dges Kutaisidan gaprinda. Khabeishvili, Kirkitadze, Bejashvili, Botkoveli, Nadiradze da Tsiskarishvili tvitbrinavshi chasqdomamde ara konkretebden ra miznit daibara shekhvedraze partiis mtavarma damfinansebelma. Ara marto Kezerashvili zalyan bevr patriot kartsol shekhvedeba. Chem megobrebi arian vints Kvipros-shi tskhovrobs bevr. Petre, მეგობარია იმ ადამიანის, ნუ გასაგებია ხა, ჩავიდა ხა, სხვები სადმირბოდნენ, ეგ ვერ გავიგე. ხაბეიშვილისა და თანაგუნდელების გულწრფელობაში ეჭვეპარებად ნიკა მელიას თანამოაზრეებს, განსაკუთრებით იმ ფონზე, როდესაც ნაცმოძრაობის ყოფილმა თავმჯდომარემ კეზერაშვილისა და მერაბიშვილის არაფორმალური მართველობის გამო პარტიის გაყოფა ფაქტობრივად დაანონსა. დაპირისპირებული ფლანგის წარმომადგენლებისთვის ვიზიტი ყოფილ თავდაცვის მინისტრთან წითელი ხაზის მორიგი დემონსტრაციული გადაკვეთაა. მათთვის ნათელია, რომ ახალი მენეჯმენტი ერთიანობის შესანარჩუნებლად ყოფილი ძალოვნებისგან დისტანცირებას არ გეგმავს. Ეს არის ნაციონალური მოძრაობის დღევანდელი მენეჯმენტის ყოველ შემთხვევაში არჩევანი გზა. Მე სულ სხვა არჩევანი მაქვს, სულ სხვა გზა. Პოლიტიკური ბრძოლის მეთოდებს ამ შემთხვევაში
absolutrat individualurat gadauzoitavt. Mi ar msurs aset adamianebtan raime sakhis kavshiris kon akhali menedjmenti rodesats საუბრობს და როდესაც გადაწყვეტილება უნდა მიიღოს, იქ არის ხოლმე ერთადერთი პასუხი, რომ ჩადი, კითხე. Ეს არის ის, რაც ანგრევს ამ პარტიას. არაფორმალური მართველობის მორიგ ილუსტრაცია, ასე აფასებენ კვიპროსში, რაც მოძრაობის მრავალრიცხოვანი დელეგაციის ვიზიტს კოლეგა ოპოზიციურ პარტიებში. პოლიტიკოსების აზრით, ნაციონალურ მოძრაობაში მართველობის ეს სტილი უკვე ტრადიციად იქცა. Როდესაც გამოდიხარ და მეუბნები, რომ არაფორმალურ მართველობას ვებრძვიო და აქეთ თურმე შენშენი არაფორმალური მართველი ყავს, ნუ ლოგიკა სად არის? Როგორც ჩანს, ამ ქვეყანაში ყველას თავისი ოლიგარქი ყავს. Ერთი არაფორმალური მართველი პარტიის მოგეხსენებათ არ არის ქვეყანაში და ამიტომ მის მინისტრებს, ესე რომ ვთქვათ, ნაცმოძრაობის მინისტრებს უწევთ თავიანთ პრემიერ-მინისტრთან ჩასვლას სხვა ქვეყანაში. ეზერაშვილთან დემონსტრაციულ აუდიენციას ნიკამელიას ფლანგის ღია გამოწვევად აღიქვავს მართველი გუნდი. საპარლამენტო უმრავლესობაში ყოფილი ძალოვნის მხრიდან პროცესების არაფორმალური ორი მართვა არ უკვირთ. Ამბობენ, რომ ახლა ჯერი ნიკამელიას პასუხზეა, თუმცა ამბობენ, რომ ნებისმიერ შემთხვევაში ნაცმოძრაობას 2024 წლის არჩევნებზე წარმატების შანსი არ გააჩნია. დავით კეზერაშვილი ერევა პირდაპირ პოლიტიკაში, თვითონაც აღიარა ეს არაერთხელ ეთერში, რომ აფინანსებს პარტიებს, აფინანსებს ტელევიზიებს და ეხმარება ცალკეულ პოლიტიკოსებს. ის ცალკეული პოლიტიკოსები არიან ჩუმად მთელი ამ პერიოდის განმავლობაში. ამ შემთხვევაში ეს დუმილი არის, რა თქმა უნდა, დასტურის ნიშანი. მისტერ ოფშორი ევროპელ პენსიონერებს პარავს თანხებს იმისთვის, რომ საქართველოში არეულობა მოაწყოს და ესენი არეულობას მხოლოდ საკუთარ პარტიაში აწყობენ, შესაბამისად მის ნაცვარც ფულს ფლანგავენ და შესაბამისად ფიქრობ, რომ ამაზეც მძიმე საუბარი ექნება. მოყვება თუ არა ნაციონალური მოძრაობის ლიდერების კვიპროსულ ვოიაჟს, პარტიის უკვე მეორედ გაყოფა ამას საზოგადოება უახლოეს მომავალში გაიგებს. კურიერის ინფორმაციით, კეზერაშვილთან შეხვედრის ერთ-ერთ მთავარ საკითხად შესაძლოა ხაბეიშვილის პოსტიდან ვადაზე ადრე განთავისუფლებაც იქცეს. ვრცელდება ხმები, რომ არ არის გამორიცხული ლევან ხაბეიშვილი ნაცმოძრაობის თავმჯდომარის პოსტზე ნიკა გვარამიამ ჩაანაცვლოს. 5 პუნქტიდან 2 ნაწილობრივ შესრულებულია, 1 სრულად, 2 კი შეუსრულებელი. ასეთია ვენეციის კომისიის დასკვნა საერთო სასამართლოების შესახებ კანონზე. საერთაშორისო ექსპერტების შენიშვნები ძირითადად იუსტიციის საბჭოს დაკომპლექტების წესახება. ვენეციის კომისია თბილისში გამოგზავნილ დოკუმენტში წერს, რომ სხვა პუნქტებთან ერთად შეუსრულებელია უფლებამოსილების ფუნქციების, გადაწყვეტილების მიღების პროცედურებისა და წევრთა არჩევის წესის გადახედვა. ევროპის საბჭოს საკონსულტაციო ორგანოს დასკვნამ ოპოზიციას ხელისუფლების კრიტიკისთვის კიდევ ერთი მიზეზი მისცა. ოპონენტები აღიარებენ, რომ მოცნებამ რეკომენდაციების ნაწილი შეასრულა, თუმცა ამ რეფორმებსაც ზედაპირულს უწოდებენ. მართველ პარტიაში კი მიიჩნევენ, რომ ოპოზიცია ყველა საკითხის პოლიტიკურ ასპექტში გადატანას ცდილობს. რაც შეეხება საერთაშორისო ექსპერტების რეკომენდაციებს, მოცნება ამბობს, რომ აქტიურად მუშაობს, თუმცა ვერ გაიზიარებს იმ მითითებებს, რომლებიც სისტემას ჩიხში შეიყვანს. Იუსტიციის უმაღლესი საბჭოს ყოვლის მომცველი რეფორმა. ეს რეკომენდაცია ვენეციის კომისიის მიერ მომზადებულ დოკუმენტებში პრიორიტეტად რჩება. საერთო სასამართლოების შესახებ კანონში კომისია 5 პუნქტიდან 2-ს ნაწილობრივ და 1-ს სრულად შესრულებულად, 2-ს კი შეუსრულებლად მიიჩნევს. საერთაშორისო ექსპერტები მოუწოდებენ ხელისუფლებას რეფორმების შეუფერხებლად გაატაროს. ძირითადი მათი რეკომენდაცია იუსტიციის საბჭოს დაკომპლექტების წესს უკავშირდება. Იუსტიციის უმაღლესი საბჭოს არაკეთილ სინდისიერების შესახებ მუდმივი ბრალდებების ეფექტურად განხილვა, უფლებამოსილებების ფუნქციების გადაწყვეტილების მიღების პროცედურებისა და წევრთა არჩევის წესის გადახედვა. მოსამართლეთა მივლინებასთან და გადაყვანასთან დაკავშირებით იუსტიციის საბჭოს ფართო უფლებამოსილების შეზღუდვა. ამ ორი პუნქტის გარდა ვენეციის კომისია შესრულებულად მიიჩნევს მესამე მოსამართლეთა თანამდებობიდან გათავისუფლების პროცედურის გადახედვას და ასევე ნაწილობრივ მისახებია მოსამართლის მიერ პოლიტიკური ნეიტრალიტეტის პრინციპის დარღვევის გამო დისციპლინური პასუხისმგებლობის შეზღუდვა და უზენაესი სასამართლოს გადაწყვეტილებების სავალდებულო ხასიათის გაძლიერება, რაც კომისიის შეფასებით ნაწილობრივ არის შესრულებული. მართულ პარტიაში განმარტავენ, რომ სამართლებრივ მოსაზრებაზე დაფუძნებული ყველა რეკომენდაცია გათვალისწინებულია. ყველა მოსამართლე დაინიშნება უზენაეს სასამართლოს მოსამართლეთა შერჩევის სტანდარტებით. ზუსტდება მოსამართლის სხვა სასამართლოში მივლინების საფუძვლების შინაარსი, მივლინების ვადის გაგრძელების მაქსიმალური ხანგრძლივობა 2 წლიდან მცირდება 1 წლამდე. ზუსტდება მოსამართლის მიერ პოლიტიკური ნეიტრალიტეტის პრინციპის დარღვევით აზრის საჯაროდ გამოთქმის შესახებ ნორმის შინაარსი.
ხელისუფლების ოპონენტები არ უარყოფენ, რომ საერთაშორისო ექსპერტების რეკომენდაციების ნაწილი ოცნება მართლაც გაითვალისწინა, თუმცა აქცენტს ზედაპირულ ცვლილებებზე აკეთებენ და მიიჩნევენ, რომ კანონმდებლობას ძირეული ცვლილებები სჭირდება. მაშინ, როდესაც ქართული სისტემაში უდად გვეუბნებოდა, რომ ყველაფერი გააკეთა, აქაც ჩანს, რომ ეს მინიმუმ სიმართლეს არ შეესაბამებოდა. კენჭისყრები იუსტიციის უმაღლეს საბჭოს წევრებთან დაკავშირებით ისე არ უნდა ხდებოდეს, როგორც მაგალითად ბოლოს მოხდა, რომ უი ვითომ რო შეთხოვით მიეჭირა ვიღაცა თითი და მე თვითონვე წამოხდა დარბაზიდან გაიქცა, რომ მეორე ჯერაც არ მიმეჭიროსო. იუსტიციის უმაღლეს საბჭოს რეფორმა არის მნიშვნელოვანი კომპონენტი იმისთვის, რომ ჩაითვალოს რეფორმირებულად სისტემა. ვენეციის კომისია იუსტიციის საბჭოს რეფორმის პროცესის ინკლუზიურად წარმართვის რეკომენდაციასაც გასცემს. მართლ პარტიაში აცხადებენ, რომ ოპონენტებს სხვა პოლიტიკური ინტერესი აქვთ, მათი სურვილი კი ქმედითი სასამართლოს ჩამოყალიბება და ამბობენ, რომ ვერ გაიზიარებენ იმ მიდგომებს, რომელიც სისტემას ჩიხში შეიყვანს. ბევრი რეფორმაა გაკეთებული, კიდე ინიციირებული არაერთი და ამ საკითხებთან დაკავშირებით რაც გულისხმობს ვენეციის კომისია, ჩვენთვის ამ ეტაპზე უცნობია. როგორ ფორმირდება იუსტიციის უმაღლესი საბჭო? მოსამართლეთა კონფერენცია, რომელიც 15 წევრიდან 9-ს ირჩევს. მე-10 არის უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარე. 4 წევრი აირჩევა პარლამენტში და ერთს ნიშნავს კიდე პრეზიდენტი. დაწერონ, რა არის კიდე უფრო მეტი ღიაობა. ალბათ წერს თუ გადახვით შენობას. ვერავინ კონკრეტიკას ვერ მეუნდება. ვენეციის კომისიის მიერ გაცემული რეკომენდაციების საფუძველზე უახლოეს მომავალში პარლამენტი საერთო სასამართლოების შესახებ კანონში ცვლილებებზე მსჯელობას დაიწყებს. 14 წლის აითა ჩახმაროვას მკვლელი დაკავებულია 27 წლის ასი მასლანოვმა, რომელმაც არასრულწლოვანი ჯერ მოიტაცა, მას საერთოდ ცხოვრებას ორი თვის განმავლობაში აიძულებდა, შემდეგ კი პისტოლეტით მოკლა. დაკავებისას პოლიციას წინააღმდეგობა გაუწია. მასთან აღმოაჩნდა მკვლელობის იარაღი სოფელ ლამბალოში, სადაც დანაშაული მოხდა, ცდილობენ კითხვებს თავი აარიდონ. საძოვრებიდან გატაცებულ არასრულწლოვანზე უფრო მეწყობიან მის მშობლიურ სოფელ უსეინ ქენჩი, რომელიც დმანისის მუნიციპალიტეტში მდებარეობს. არასრულწლოვნის მეზობლები ადასტურებენ, რომ ბავშვს გამტაცებლის ოჯახში დარჩენა არ სურდა და მოძალადე არასრულწლოვანს მოკვლითაც ემუქრებოდა, რაც საბოლოოდ შეასრულა კიდეც. საქმე ორი მუხლით არის აღძვლი: ოჯახის წევრის გაზრახვალობა დამამძიებელ გარემოებებში და იძულებითი ქორწინება. რეზონანსული მკვლელობის ადგილას დღეს ნათია მღებრიშვილი იყო ჩასული. ნათია, რატომ დუმდა სოფელი, როდესაც მათთვის ცნობილი იყო, რომ ასლანოვების ოჯახში 14 წლის გოგო იძულების წესით იმყოფებოდა და მასზე ფიზიკურადაც ძალადობდა? ამ კითხვაზე პასუხს ყველა თავს არიდებს, სავარაუდოდ ისინი გაურბიან პასუხის მგებლობას, თუმცა ძნელი დასაჯერებელია, რომ მეზობლებმა არ იცოდნენ, რომ ასლანოვების ოჯახში 14 წლის გოგო სავარაუდოდ იძულებითი ქორწინების გამო მიიყვანეს. თუმცა შინაგან საქმეთა სამინისტრომ იძულებითი ქორწინების ფაქტზე დაიწყო გამოძიება, მიმდინარეობს აქტიური საგამოძიებო მოქმედებები და არ არის გამორიცხული სხვა პირების პასუხის მგებლობის საკითხიც გამოიკვეთოს. მანამდე კი სამართალდამცველებმა რამდენიმე დღიანი სამძებრო გამოძიებო მოქმედებების შედეგად დააკავეს ძებნილი 27 წლის მამაკაცი, რომელსაც ბრალად ედება 14 წლის გოგონას მიმართ შადენილი განზრახ მკვლელობა. მიმდინარეობს ამ დრომდე ამ ფაქტთან დაკავშირებით აქტიური საგამოძიებო მოქმედებები, ბრალდებული, როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, ამ დროისთვის დუმილის უფლებას იყენებს. გამომზებელმა დამირიგა, რომ დაწერილია გილდანში. ალი მასლანოვის მამამ სამართალდამცველებისგან შეიტყო, რომ 14 წლის აითა ჩახმანოვას მკვლელობისთვის ძებნილი შვილი უკვე დაკავებულია. მშობელი კურიერთან ამტკიცებდა, რომ 6 ოქტომბრის შემდეგ 27 წლის მამაკაცი არ უნახავს და არც ის იცოდა სად იმალებოდა მძიმე დანაშაულში ბრალდებული. მილიცია ნახავარი მინდორშია, ნახავარი სოფიერ შეეძევის, მაგრამ ეს პიჯიმა ვინ რა დაინახეს. რატო იმალებოდა ეს სამი დღე? ჰალვა შეშნობული ყოფილა, მე საიდან ვიცი? გოგოს ოჯახი ხო არ ყოფილა? არ. არც კონტაქტი არ ქონია? არ. კურიერმა გაარკვია, რომ 14 წლის აითა ჩახმანოვას მკვლელობისთვის ბრალდებული სოფელ უდაბნოში ტყეში იმალებოდა. როდესაც დაინახა, რომ სამართალდამცველები მობილიზდნენ, მიმალვა ვეღარ შეძლო და ტყიდან გამოვიდა ძებნილი. ალი მასლანოვის დასაკავებლად ადგილზე სპეცოპერაცია ჩატარდა. გავრცელებული ინფორმაციით, მას თან ჰქონდა ის ცეცხლსასროლი იარაღი, რომლითაც არასრულწლოვანი გოგონა სამი გასროლით მოკლა. იარაღი პოლიციამ ნივთმტკიცება დამოიღო. სოფელ უდაბნოში მიმდინარე საგამოძიებო მოქმედებების ამსახველი ვიდეო მასალა შინაგან საქმეთა სამინისტრომ დღეს ოფიციალურად გაავრცელა.
Samartal damtsole bidaka obis gonis zebam de ramdeni metris ganmaulo bashi intensiur samzebro sagamozebo mokmede websat arabnen mobilizebule biqnen qvelgan sadat shesadzlebeli iqo 14 tlis mozardis mqrelo bashi braldebuli mimalul iqo kontroldebo da sazgrebits ali masal novi akhla uke penitenciur datsesebule bashi e shesakhlebuli ganzrak mqrelo bis da iaragis ukanano chedzena shenakhva tarebis mukhlit 27 tlis mamakats brali dausreblat tsaredgina dausreblat cheuparda tsinasari patimroba telavis rayonul masas სამართლომაც ბრალდებულს ყავს ადვოკატი, თუმცა საქმის დეტალებზე როგორც თავად ამბობს, დაკავებულის ინტერესებიდან გამომდინარე არ საუბრობს. ცნობილია მხოლოდ ის, რომ პატიმარი დუმილის უფლებას იყენებს. ბრალდებული ამ ეტაპზე იყენებს დუმილის უფლებას, შესაბამისად ვერაფერს ვერ მოგახსენებთ საქმეში კონკრეტულად რა დეტალებია. ამ სახლში სოფელ უსეინ ქენჩი 14 წლის აითა ჩახმანოვა იზრდებოდა მანამდე, სანამ მას გავრცელებული ინფორმაციით ქორწინების მოტივით მოიტაცებდნენ და სოფელ ლამბალოში წაიყვანდნენ. Ეზოც და სახლის კარიც ახლა დაკეტილია, მოკლული გოგონას ოჯახი დაკრძალვის შემდეგ აქ აღარ მისულა. Სწორედ ამ სახლთან ახლოს მდებარე საძოვრებიდან გაიტაცა ორი თვის წინ 14 წლის მოზარდი ალი მასლანომა. გავრცელებული ვერსიით არასრულწლოვანი პერიოდულად ცდილობდა 27 წლის მამაკაცისგან თავის დაღწევას. ერთ-ერთი ასეთი შემთხვევა იყო ტრაგედიის დღესაც. 6 ოქტომბერსაც ასლანომა გოგონას გაქცევის უფლება კვლავ არ მისცა და იარაღით მოკლა. ვიცი რომ დაახლოებით ორი თვის წინ გოგონა ხბოსას ერნებდა ამ მდელოზე და ზუსტად მაგ დროს გაიტაცეს. ბავშვი ცდილობდა კონტაქტს გასვას, მაგრამ მას ტელეფონი წაართვეს და არ აძლევდნენ. უკვე დაკრძალეს. სახლში ახლა როგორც ვიცი არავინაა. რამდენიმე დღის წინ გავიგე რომ ეს საშინელება მოხდა. მეც ვერაფერს გეტყვით, არაფერი ვიცი. კვლელი სასტიკად უნდა დაისაჯოს. 14 წლის აითა ჩახმანოვას მკვლელობის საქმეზე დაკავებულს ბრალის დამტკიცების შემთხვევაში 20 წლამდე ან უბადო პატიმრობა ემუქრება. გამოძიება მის წინააღმდეგ ოჯახის წევრის მიმართ დამამძიმებელ გარემოებაში ჩადენილი განზრახ მკვლელობის და იარაღის უკანონო შეძენა შენახვა ტარების მუხლით მიმდინარეობს. გამოძიება გრძელდება არასრულწლოვნის შესაძლო იძულებით ქორწინების ფაქტზეც. Profesionali განათლება საშუალო სკოლებში როგორ უნდა გამოსწორდეს მოთხოვნის და მიწოდების დისბალანსი. Დღეს პრემიერ-მინისტრმა კვალიფიციური ადამიანური კაპიტალის შექმნისთვის ახალი ხედვა წარადგინა. მოთხოვნა დიდია, შესაბამისი განათლების ქვეყნე მუშახელი კი ბაზარზე არ არსებობს. Სწორედ ამის გამო მთავრობა პროფესიულ განათლებაში მეტი ინვესტიციის განხორციელებას გეკმავს. სახელმწიფო ბიზნესს მოუწოდებს ჩაერთონ პროფესიული განათლების სისტემის განვითარებაში, რათა ბაზარზე არსებული დეფიციტი შეავსოს. განათლების უწყების მიერ უკვე შემუშავებულია სპეციალური პროგრამა, რომელსაც მომავალი წლიდან საპილოტო სახე ექნება და საჯარო სკოლებში დაინერგება. საუბარია 10-12 კლასებზე, სადაც მოსწავლეებისთვის კონკრეტული ხელობის შესწავლა სავალდებულო გახდება. ჩვენი მთავარი ამოცანა განათლების რეფორმის არის ხარისხიანი განათლება. და ხარისხი განათლების უზრუნველყოფა ყველა საფეხურზე, ყველა დონეზე. მთავრობამ განათლებაში მასშტაბური ინვესტიციების განხორციელება დაიწყო. პრემიერის განცხადებით მილიარდი ლარი გამოიყო ბაგა-ბაღების მშენებლობა რეაბილიტაციისთვის და იგივე რაოდენობის თანხა სკოლების მშენებლობაზეც. 2012 წლიდან დღემდე კი პროფესიული განათლების ბიუჯეტი გაუთხმაგდა. საქართველოში ამ დროისთვის 30 საჯარო და 55 კერძო პროფესიული კოლეჯი ფუნქციონირებს. რეკორდული 95 მილიონი იყო წელს გამოყოფილი პროფესიული განათლებისთვის. Ბოლო 10 წლის განმავლობაში კი ირაკლი ღარიბაშვილის განმარტებით პროფესიული განათლების განვითარებისთვის 200 მილიონი ლარი დაიხარჯა. მთავარი გამოწვევა ეს არის კვალიფიციური ადამიანური კაპიტალის შექმნა და განვითარება. დღეს ჩვენ წარმოგიდგენთ ახალ შეთავაზებას, ბიზნესს წარმოგიდგენთ, საზოგადოებას წარმოგიდგენთ ახალ შეთავაზებას. ეს არის რეალური საჯარო კერძო პარტნიორობის შეთავაზება, რომელიც გულისხმობს პროფესიულ განათლებაში ჩვენს მიერ თქვენთან ერთად ინვესტიციის ჩადებას, ამასთან თქვენთან ერთად პროფესიული პროგრამების შემუშავებას, რაც თავის მხრივ უზრუნველყოფს ბიზნესის მოთხოვნების შესაბამისი კადრების მომზადებას და დასაქმების მაჩვენებლის მნიშვნელოვნად გაზრდას. პრემიერ-მინისტრის შეთავაზება საინტერესო აღმოჩნდა ბიზნესისთვის. პრეზენტაციის შემდეგ ითქვა, რომ სწორედ კერძო და საჯარო სექტორის თანამშრომლობას ეფუძნება პროფესიული განათლების სისტემური განვითარება. ჩვენი პატარა ქვეყნის ეკონომიკა, ისეთი როგორიც საქართველოა, ყოველთვის უნდა ჩვენი ეკონომიკური განვითარება ცოდნაზე დავაფუძნოთ. ამიტომ განათლებაში მეტი ინვესტიცია და ამ თანხების სწორი ინვესტიცია ძალიან მნიშვნელოვანი და ღირებული. სახელმწიფო მზად არის ბევრად უფრო მსხვილი ინვესტიციები განახორციელოს კერძო სექტორთან ერთად და რაც აქამდე არ იყო. ამიტომ ეს დაეხმარება ჩვენი ინფრასტრუქტურების განვითარებას და შესაბამისად უფრო მეტი ახალგაზრდის გადამზადებას.
საჯარო შეთავაზება ბიზნეს, კვალიფიკაციების განახლება, დაფინანსების ახალი მოდელი, მასწავლებელთა კვალიფიკაციის გაზრდა, პროფესიული კოლეჯების მართვა. ესი მთავარი მიმართულებებია, რომლის ეფექტურად განხორციელება პროფესიული განათლების ხარისხს გაზრდის. განათლების მინისტრმა დღეს ახალი ხედვა წარადგინა და იმ სიახლეზეც ისაუბრა, რომლის შედეგად სკოლებში პროფესიული სწავლების ინტეგრირება მოხდება. როგორც საბაზო საფეხურზე და განსაკუთრებით საშუალო საფეხურზე მეათე-მეთორმეტე კლასში არჩევით სავალდებულო ნაწილად. ჩვენ სრულიად ახალ კონცეფციას შევთავაზებთ მალე სკოლებს, სადაც საშუალო საფეხურზე იქნება რამოდენიმე მიმართულება არჩევითი, თუმცა ზოგადი განათლებისთვის სავალდებულო და დავნერგავთ სკოლებში ეგრეთ წოდებულ ინტეგრირებულ პროგრამებს. მოთხოვნა მიწოდების შორის ბაზარზე დღეს არსებული დისბალანსის აღბოფრა პრემიერის განცხადებით პროფესიული განათლების პოპულარიზებით შეიძლება. ირაკლი ხარიბაშვილმა თქვა, რომ ახალი კონცეფცია დასაქმების 100%-იან წინაპირობას შექმნის. გვაქვს ძლიერ ეკონომიკურიც და მაგრამ არ არის მიწოდება, ასე თქვა, კვალიფიციურ მუშახელის. Rat seriozul problema. Cam o ikueta rom Sharshan 1 septembris mdgomareobit bolo 1 წლის განმავლობაში. Საწარმოთა 32% ქონდა ვაკანსია, რომელმაც ჯამში თითქმის 140.000 ვაკანსია შეადგინა. 140.000 შეადგინა ვაკანსიების ჯამურმა რაოდენობამ. ეს რა თქმა უნდა არის საგანგაშო, აქვე მინდა მოვიყვანო კიდევ ერთი საინტერესო სასტეგური მონაცემები. იცით, რომ ჩვენ ბოლო პერიოდში, ბოლო სამწელიწადში, ასე ვიტყოდი, საკმაოდ შევამცირეთ სიღარები, უმუშევრობა. სიღარები და უმუშევრობა დღეს არის ისტორიულ მინიმუმზე. თუ გავიხსენოთ 2012 წელს, მაშინ სიღარების მაჩვენებელი იყო დაახლოებით 30%, უმუშევრობა იყო 27%-ზე მეტი. დღეს არის 17% დაახლოებით უმუშევრობის მაჩვენებელი და სიღარები არის 15%-ზე ჩამოსული. პრაქტიკულად, ჩვენ თუ სწორად დავგეგმავთ ყველა ამ პროფესიას და ამ პროგრამებს, შეიძლება ითქვას, რომ 100%-ით იქნება გარანტირებული დასაქმება. ყველა იმ ადამიანისთვის, რომელიც ჩააბარეს პროფესიულ კოლეჯში და, რა თქმა უნდა, დაამთავრებს, ისწავლის და შეიძენს საჭირო უნართვისებებს. პროფესიული განათლების სისტემის განვითარებისთვის სამინისტრო ახალი კონცეფციით გათვალისწინებული სიახლეების დანერგვას მიმდინარე წლიდან გეგმავს. საქართველოსა და არაბთა გაერთიანებულ საამიროებს შორის ეკონომიკური პარტნიორობის შესახებ შეთანხმება დღეს ოფიციალურად გაფორმდა. დოკუმენტს ქალაქ დუბაიში ხელი საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრმა ლევან დავითაშვილმა და საგარეო ვაჭრობის საკითხებში არაბთა გაერთიანებული საამიროების სახელმწიფო მინისტრმა თანი ბინ აჰმედ ალ-ზეი უდი მოაწერეს. შეთანხმების ხელმოწერის ცერემონიალს დისტანციურ რეჟიმში ესწრებოდნენ ორი ქვეყნის პრემიერ-მინისტრები. დოკუმენტი ძალაში შესვლის შემდეგ გაერთიანებულ საამიროებში ქართული პროდუქციის 97%-ზე მეტი ექსპორტისას ტარიფის გარეშე შევა, შედეგად საქართველოსთვის გაიხსნება მაღალი მსყიდველობის 10 მილიონიანი ბაზა. მაღლესობა ჩვენი ორქრევი ურთიერთობების მიხარია, რომ დღეს ხელი ეწერება შეთანხმებას ყოვლის მომცველი ეკონომიკური პარტნიორობის შესახებ, რომელიც ახალი საეტაპო მოვლენა იქნება არაბთა გაერთიანებულ საემიროებსა და საქართველოს ურთიერთობებში. მისი აღმატებულება შეიხ მოჰამედ ბინ ზაიედ ალ-ნაჰიანის ლიდერობით არაბთა გაერთიანებული საემიროები ყოველთვის იღწვის ჩვენს ქვეყნებს შორის ურთიერთობების გაძლიერებისა და მდგრადი განვითარებისთვის. დარწმუნებული ვარ, რომ დღევანდელი შეთანხმება სამომავლოდ ბევრ შესაძლებლობას მისცემს ჩვენს ქვეყნებს. მოხარული ვარ, რომ ხელი ეწერება საქართველოსა და არაბთა გაერთიანებულ საამიროებს შორის ყოვლის მომცველი ეკონომიკური თანამშრომლობის შესახებ შეთანხმებას. ეს შეთანხმება ტკიცე საფუძველს უყრის ჩვენს ორ ქვეყანას შორის უფრო მყარი და კონსოლიდირებული სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობების განვითარებას. არაბთა გაერთიანებულ საამიროებთან, როგორც ერთ-ერთ წამყვან სახელმწიფოსთან ურთიერთობების გამტკიცება ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვან პრიორიტეტს წარმოადგენს. არაბთა გაერთიანებული საამიროები ყოველთვის იდგა ინოვაციისა და პროგრესის სათავეებთან, რაც მომავლის იმედისა და ოპტიმიზმის მნიშვნელოვანი საწინდარია. მე მინდა განსაკუთრებული მადლობა გადაუხადო არაბთა გაერთიანებული საამიროების პრეზიდენტს, მის უმაღლესობას, შეიხ მოჰამედ ბინ ზაიედ ალ-ნაჰიანს, იმ ფასდაუდებელი წვლილისთვის, რაც მან შეიტანა ჩვენს ქვეყნებს შორის თანამშრომლობის განვითარებაში.
Mi-a să vă mindă, mălubă gădă gădut, cuen, cuenu umaglă sobau, cueni, urupreu, urtiertu bebis, canumitar bisac, mi-a șetan Corupției controlit sa cartul liderul și acuagana Eurocaușirii s-a denat asos de hut sahemții fosustrăb. Soplu economicului forumis globaluri angarișis mihaduit sa cartul, butinaverii gepșia ca anis uzena esobis mimartule bitațați, si se ticuia gnebistina, rogorobița, saprangeti, Belgia, sabrzneti, Italia, Espaneti, da, Poloneti. Pozitivuri maciunebeli au scăzut anas regulația bisharis, his rating și zda maciunebeli bit holot Eurocaușiris or Saham Cipos Pinica de Luxemburg și Amurceba. Sărte și ori se oclevam soplio martulobis, indicatorobis, metodologii, chatar de da martulobis, efecturobis, corupții, controlis, canonis, uzena și obis regulația bisharis, his mimartulebeps moițaus. Inde a mogat odot informația, sakartvelos morigi aghiarebis shesakheb. Soplio ekonomikuri forumis globaluri konkurentianobis angarishis mikheduit. Sakartvelo liderta shorisa. Kvlebam soplio martvelobis indikatorobis metodologii chatarda da martvelobis efekturobis, korupsiis kontrolis, kanonis uzenaisobis, regulatsiebis kharisxis mimartulebebs moitsavs. Korupsiis kontrolis reitingshi sakartvelom shepasebis 100%-iani sistemidan 68% daimsakhura da soplioshi meotse Evropashi ki me11 adgeli daikava. Corupției controlit, Sakartvelo uzrebs Eurocavșiris da NATO-s cevr, 25 ქვეყანას da didi șudeulis, 5 სახელმწიფოს. Soplio economicuri forumis, კვლევის საფუძველზე, corupției controlit, შეფასდა შემდეგი კრიტერიუმებით, კერძოდ, სახელმწიფოს სახსრების კეთილსინისიერი განაწილება, სასამართლო გადაწყვეტილებების, ექსპორტ-იმპორტის, კომუნალური მომსახურებების, სახელმწიფო კონტრაქტებით და გადასახადების აკრეფის სფეროებში, კანონის მოთხოვნების მიღმა, გადასახადებისაგან თავისუფლება და სხვა. Ეს რეფორმები, რომელიც მიმდინარეობს, ძალიან ხელშესახები რეფორმებია და თავისთავად ისიც აისახება და ისახება კიდევაც იმ შედეგებში, რომელიც ვახსენე. Efecturi ședegi aciune, Sakartvelom, canonis uzenaisobis mimartule bitac. Shepasebis 100%-iani sistemit, Sakartvelom 64% aigo da reitingshi 29-re, Evropashi ki me14 adgeli daikava. Canonis uzenaisobit Sakartvelom gaastro Eurokavshiris da NATO-s cevr 21 sakhamtsifos, mat choris didi shvideulis cevr sam kveqanas. Es kveqnebia Kanada, Saprangeti, Shvedeti, Belgia, Portugalia, Slovenia, Kiprosi, Saberzneti, Italia, Espaneti, Poloneti. Canonis uzenaisoba randomime kriteriumebit shepasda. Macioris, სასამართლოს დამოუკიდებლობა, კრიმინალიტეტ ძალადობით გამოწვეული დანახარჯებისგან ბიზნესის დაცულობა, საკანონმდებლო ბაზის ეფექტურობა, საკუთრების უფლება, ინტელექტუალური საკუთრების დაცვა. Კანონის უზენაესობით საქართველო რეგიონში ლიდერია. Pozitivuri maciunebeli au Sakartvelos regulatsiebis kharisxis reitingshits, sadats shepasebis 100%-iani sistemit 68% aigo da ekonomikebs shoris meshvide, sakhelmtsifoebs shoris ki me9 adgelze gavida. Evrokavshiris tsevr kveqnebs shoris Sakartvelos ustrebs mkholod ori sakhelmtsifo, Finetsi da Luksemburgi. Kvleba, romelis gamoakhnebs sopliob bankva globaluri martvelobis indikatorebis parglebshi adasturebs, rom kveqana vitardeba, atarebs reformebs, tsori mimartulebit vitardeba da aramarto ekonomikuri zrda aris, aramed განვითარების მნიშვნელოვანი კომპონენტი არის გაუმჯობესებული. Soplio Bankis Plevaši, Sakartvelos lider pozicijeps, Ečkveš, Atskheli suplebis oponentebi aqenebin. Tumca ambobin rom monaceobebi mosakhleobis qvalotur tskhovrebaze unda aisakhos. Martvel partiaši ki saertashorisho organizatsiebis mkhridan morigaghiarebasa da politikur da ekonomikur mkhardacheraze amakhveleben quratrebas. Realurat kveqanashi mtavar gamutsavat gaqs politikuri korruptsia, romelits mtelam ekonomikur zrdas ch'ams da asargebleps randomimi ateul ojaqs. Es ari samtskhvaro realoba da ekhla amas beraperi ver gadaparavs, rats ar unda Rațarul naplevit, guitran, romnicit, raciuen, corupția, stambuzolis, indexit, ragața sau pete subi, vor facti cu sahezia. Economicul, tauis, plebis, indexit, șemdex, sakartvelos, kona, hel, še sahebi, ca un job, se bai, salis, ideverti, autoritatul, saertișorisul, șefa se bai, sakartvelos, acus, progresi, ASV economicista, corupții, controlis, corupții, salmukris, speroși, rați, miuti, teps, rom. Sakartvelo midis stori gzit, rom khelisupleba sazogadoebasdan ertat akhortselebs reformebs, romelis dadebitat phasteba saershoris sazogadoebis khridan. Soplio economicuri forumis globaluri konkurentunarianobis kvlevis shedegis angarishi. Soplio bankma ekskluzivurat globaluri martvelobis indikatorebis proektis parglebshi gamoakveqna. Asta e o drăgândă de 3 octombrie de curierii 9 saadze. Dar ce trustau eu zără, am de mezi ce mega show-ul guacuene și anihmaițe. Și am ghidrăs am toată slăbim și abas, hoam de gem și tău obit, n-a fondis. N-a fondis.